ბოლო სეზონი კრისტალბეტზე. დააგროვე გათამაშების ბილეთები დეპოზიტით და სპორტში დადებული ფსონებით და მოიგე 10 ავტომობილიდან ერთ-ერთი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. საღამო მშვიდობის. მოგესალმებით ყველას. ყველაფერი კარგი, ოდესღაც თავდება. სამწუხაროდ ეს სიახოვნე. თუმცა ჩვენი გათამაშება ჯერ გრძელდება. ეს არის ბოლო სეზონის მერვე გათამაშება, მაგრამ სერიალი ბოლო სეზონის ბოლო სერია იდება და ძალიან მაგარი სერია იდება. ძალიან ველოდები. არ დაგასპოილერებ და არაფერს არ ვიტყვი. აი შენ რო იცი? მე ვიცი რაღა ვაკეთებ მე და ეხა რა ეგეთი ეგ მარგუნა ბედმა რომ მე ვიცი რაღაცეები და რა კარგია, რა კარგია. დღეს რაც შეეხება, რა თქმა უნდა ეს გათამაშებაზე მოგეხსენებათ რაც ხდება, 10 ავტომობილი ფულადი პრიზები თამაშდება და დღეს 5 ფულად პრიზებთან ერთად 5 10000 ლარი და Defender, Land Rover Defender. ჩემი საოცნებო ავტომობილია. რაღაცა განსაკუთრებული. ჩემი საოცნებო. მე წავალ დარჩე შენ ლაპარაკე მე მივხედავ საქმეს. მიდი და მე აქ ხალხს ვეტყვი რომ დღევანდელი გათამაშება და დღევანდელი გათამაშების გარდა წინ კიდევ ორი გათამაშება გელოდებათ, ამიტომაც საჭიროა იცოდეთ თუ როგორ დააგროვოთ ბილეთები სწორედ ამ ბოლო სეზონის გათამაშებისთვის. მე გეტყვით რომ ყოველ ჩარიცხულ 20 ლარზე თქვენ მიიღებთ ერთ ბილეთს და ასევე სპორტზე განთავსებულ ყოველ 5 ლარზე მიიღებთ ერთ ბილეთს. ამიტომაც მეტი აქტიურობა ამ მიმართულებით თქვენ მოგცემთ შესაძლებლობას, რომ დააგროვოთ ბილეთები, რომელიც აი ამ დოლურაში აღმოჩნდება და თქვენ გექნებათ შანსი, რომ გახდეთ გამარჯვებული. დღეს ჩვენ გავათამაშებთ, როგორც დიმამ გითხრათ, სამ არაჩვეულებრივ პრიზს, 5000 ლარს, 10000 ლარს და რა თქმა უნდა, აი ამ სუპერ პრიზს, რომელსაც თქვენ სტუდიაში ხედავთ, Land Rover Defender-ს. პირველი პრიზის მფლობელი უნდა გამოვავლინოთ სულ რამდენიმე წამში და ამას დიმა თავისი ოქროს ხელებით იზამს. წეღან მე არ მესვლა და ჩემზე რა თქვი? უნდა ჩამიძაბო? ჩემზე რა თქვი? მხოლოდ კარგად ვისაუბრე შენზე, როგორც ყოველთვის. რა მქონდა ისედაც ცუდი სათქმელი მითხარ. ოპა, არც არაფერი. და აი ახლა ველოდებით სწორედ პირველ იღბლიან ადამიანს, ვინც გახსნის დღევანდელ ბოლო სეზონის გათამაშებას და გავიგებთ თუ ვინ გახდა ის იღბლიანი ადამიანი, ვინც აი ესე პარასკევ საღამოს მოიგებს მშვენიერ თანხას 5000 ლარს. აბა ვნახოთ ვის გაუმართლა. პარასკევის საღამოა 7, დეფენდერი შემოვიდა დიდი. ო, ყოჩა. მოდით დავრეკოთ. გამოცეს კრებული ლექსების რა. დავიწყოთ, დავიწყოთ. 5 5 1 2 5 0. აქვე შეგახსენებთ, რომ ბოლო სამი ციფრი ტრადიციულად საიდუმლოა, თუმცა ნამდვილად გეუბნებით, რომ დიმა არის სუპერპროფესიონალი და მოხდარა რომ რაღაცა მეორე დამჭირი რაღაცა ხდება ადამიანები ვართ და რა ვიცი ჯერ ახალი წელი მოდის ანე რაღაც. ახალი წელი მოდის კიდევ უფრო ამძაფრებს მოკლედ აი ამ საჩუქრების სიკარგეს. კი, კარგია, რატო არ საჩუქრებია საყიდელი? 1000 საზრუნავია გოჭი, საცივი, ის ეს. მე. აი გოჭი, სა დილით რო ჩაყოფდა აი. აი, 1 31-ში ხო კარგია. ჩემსავით. როგორ? Call has been forwarded to voicemail. ოი, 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 გაცადოთ. Not available. At the tone. არ გავთიშოთ, არ ვთიშოთ. აი, დაველო. When you have finished recording, you may hang up. მესიჯიო. უნდა დავუტოვოთ ახლა ჩვენ გამარჯობა, პატივცემულო, არ ვიცი ვინ ბრძანდებით, როგორ ბრძანდებით, სად ბრძანდებით, მაგრამ თქვენ მოიგეთ კრისტალბეტის გათამაშებაში, ბოლო სეზონის მერვე გათამაშებაში 5000 ლარი. გილოცავთ, გილოცავთ. გილოცავთ. ავტომოპასუხია დაყენებული, ავტომატურად ეს ნიშნავს, რომ გვიპასუხა მან და ჩვენი ჩემი ნარნარი ხმა, მე შენც ვუთხარი. მეც ვუთხარი, გილოცავთ, რომ თქვენ მოიგეთ 5000 ლარი. კიდევ კარგი რომ სწორედ აი ეს ეხლა დავყიდოთ, თორე ძალიან გრძელი მესიჯი გამოგვივა და არ მაგრამ გაიხარდებოდა. გაგიხარდა. მოკლედ, გილოცავ, კარგად იყავ. რა კარგი, ეს კარგი გამოსავალია, იცი დიმა? იმიტომ რომ როდესაც გამოსავალი რა, ეხა მაინდა-მაინც ხო რა ყველა ხო არ დააყენებს. არა, ყველა არ აი ნახე რამდენია, ამან ყველა ავტობუსს ხო დააყენებს. რამდენი მსურველია, მაგრამ ხო ასე არის წესების მიხედვით, როდესაც მას აქვს დაყენებული ავტომოპასუხე, ის ითვლება გამარჯვებულად და ჩვენ ასე ხმოვანი შეტყობინებით ავტომოპასუხე ქვია, ანუ პასუხი გაცა. ავტომოპასუხე, დიახ. ჩვენ მას ვამცნებთ, რომ მოიგო 5000 ლარი და დარწმუნებული ვარ, დიდი სიხარული ელოდება წინ, როდესაც სწორედ ამ შეტყობინებას გახსნის. ახლა კი გავიგოთ, ვინ გახდება მეორე ფულადი პრიზის მფლობელი, 10000 ლარი ელოდება ჩვენს მეორე იღბლიან მოთამაშეს და ვნახოთ ვინ იქნება ის. მე კი აქვე შეგახსენებთ, რომ კრისტალბეტზე გრძელდება აქცია მრავალ ახალ მანქანას, რომელშიც შეგიძლიათ მოიგოთ სამი Porsche Cayman-ი და ორი Porsche Boxster-ი, ასე რომ. აი ამ საოცარი ავტომობილებიდან ერთი შეიძლება გახდეს თქვენი. იჩქარეთ, იაქტიურეთ და ახალ წელს შეხვდით ახალ ავტომობილთან ერთად, მრავალ ახალ მანქანას. როგორ კარგად ჟღერს. ნამდენი მსურველი მომწყდარა შენს ფანჯრის მინასთან, იცი რა, სარკმელთან. ეს დულურა ძალიან თავისებურება აქვს. იცი რა? ერთ დატრიალებაზე ერთ ადგილას უნდა გააჩერო, მეორე დატრიალება ცოტა უნდა აცილო, ჩადი გაეთრიე. მე სხვათა შორის ავტომოპასუხეზე გამახსენდა, ძალიან ცუდი ბავშვი ვიყავი. მერე? აი ბებია ჩემი რო რეკავდა ხოლმე სახლში ორი ტელეფონი ხო იდო? ხო. ხო და რეკავდა ბებია ჩემი და მე მეორე მხარეს მეორე ტელეფონს ავიღებდი და ვეუბნებოდი, თქვენ დაუკავშირდით რაღაცას. ხო და ეხ მოდი ვიღაც ქალი მე ვიღაც ბიჭი მეპასუხებაო რაღაცას და რა უთხრა ბებიაო ჩემთან შემოდიოდა მერე. ძალიან ცუდი ბავშვი ვიყავი. აი ეხლა. ერთობოდი. რატო არა რო? გადასარევი გართობის ფორმა გქონია, ყოჩა. შემდეგი. მოდით ახლა დავურეკოთ და იმედია რომ უკვე თავად გავესაუბრებით მას. ესეც იყოს თუ გინდა ბოლო მაიღოს რას მთავარია. 5 5 0 5 0 4. დიახ. ყოჩა. არის კონტაქტი. არის. აბა ერთი ავტომოპასუხე გლიჯი ეხა შენ და მერე მანქანას კარგად დაველაპარაკებით. რა კარგია. აბარაბარამ ბომ ბაბარაბარერო რამ. მოკლედ კვირას 21 საათზე ბოლო სეზონის ველოდები თან არ ბუხ სერია, ბუხ! აი იცი როგორი სერია, რო? არ ვიტყვი. იმდენი ამბავია გასარკვევი. ბიჭო, თემაა რა. მთავარია რომ მაგ მაესტრო ხო კარგად იქნება. ჩვენ სერიალში? გამარჯობა. არა. ჩვენ სერიალში ევროპულ საკლუბო ტურნირებს ვუახლოვდებით. რა მაგარია? თუმცა რა დევს მათ თავში, ვინც ეს ჩაიფიქრა და სცენარი დაწერა, კაცმა არ იცის რა მოხდება და როგორ. ნერვიულობ. ერთი სული მაქვს რა ამას არ უნდა ფული. მანქანა უნდა. მე შემდეგ სეზონსაც ველოდები. იმედია იქნება. უნდა იყოს იმხელა რეიტინგია. ურთულესი სამუშაოა, სხვათა შორის ძალიან რთულია. ფეხბურთის გადაღება ძალიან დაიხვეწა, აი ძალიან კარგად გიღებენ უკვე ფეხბურთს. თავიდანაც კარგი იყო, მაგრამ ეხლა დაიხვეწა უკვე, იმიტომ რომ ძნელი გადასაღებია. ხო, სულ მაგაზე მეფიქრება, ის კონკრეტული მომენტები როგორ გინდა რომ შექმნა, აი როგორ აკეთებთ ამ ყველაფერს. მე კიდე იმაზე მეფიქრება, ეს ყური ხო არ გამისკდება, ეხლა თუ მეორედ რო უნდა დაურეკო, ძალიან არ მომწონს. აბა მიდი სცადე მეორედ. გაჯუდი. 5 5 0 5 0 4. Yes. აჰა. ჩვენი არ გინდა და ნუ გინდა. რამე სიმღერა არ იცი ეგეთი? არ გინდა და ნუ გინდა? არა, ნამდვილად არ ვიცი. რაც არ გინდა ღმერთმა არ მოქცეს თუ რაღაც. არ გინდა და მე ზუსტად ვიცი ერთი რამე რომ კურდღელი. თუ ამ გათამაშებაში არ გაგიმართლოთ, კრისტალ-ბეტზე გელოდებათ აქცია მრავალ ახალ მანქანას, სადაც სამი Porsche Cayman-ი, სამი Porsche, ორი Porsche Boxster-ი გელოდებთ. საახალწლოდ წარმოიდგინე. რა მაგარი სიურპრიზია, რა მაგარი საჩუქარი. ამ ადამიანსაც როგორი ძვირფასი თანხა ელოდება და აი ჯერჯერობით არ გამოდის. მხოლოდ მწვანე ღილაკს უნდა დააჭიროთ ახლა თქვენ. ნუ არ არის ტელეფონთან აშკარად თორე ხა რა საწყენია? ესე იგი წინა საახალწლო ჩვენიერი თანხა. 5000 ლარი გავეცით. Voicemail ეხლა 10000 გვინდა რომ გაცეთ და არ გამოდის. ამას ეხლა ის ვოისმეილი არ ჯობია? მაგას ვამბობდი წეღან სწორედ. მე რა კარგი შანსია. აქეთ ყურში არ ვესმის მე. ხო, ვიცი. იმიტომ რომ კონტუზია მაქვს მიღებული. კარგი. ამას აქ დავდებ. არა, აცადე, ბოლომდე აცადე. არა, აცადია რა, ეხლა ხო. დაახლოებით ხო ვიცი რა. დათვლილი როდის იფიშე? კი, დაახლოებით ინტუიციით. ეს სწორედ ის მდგომარეობაა, როდესაც ჩვენ დოლურის დატრიალების გარეშე უნდა ამოვიღოთ კიდევ ერთი ბილეთი, რათა გავარკვიოთ თუ ვინ გახდება ის ადამიანი, ვინც დღევანდელი გათამაშებიდან 10,000 ლარის მფლობელი გახდება. 10 ადგილის მფლობელი. 10,000 ლარის მფლობელი გახდება. მხოლოდ ტელეფონზე წავიდა. საჭირო. დარეკე. 5 7 7 0 3 2 მიდი მოადე. მულტფილმი რო იყო ანიმაცია, მიდი მოადე. რაღაცნაირი მუშტები ქონდა იმ გვირს. გვიპასუხე, პლასტელინის ტიპი იყო, პლასტელინით იყო გაკეთებული, მიდი მოადე. და კიდე ის მომხმარდა მე ძალიან პიპა პიპო პაპუ პიპუ მანქანები რა ხო მაგას? ზაქრო და შაქრო თუ რაღაც. მაგაზე წავაგე ხო ეს რაღაც თამაში იყო აქ ვიყავი სხვათა შორის მაშინ. აი. ალო! საღამო მშვიდობის. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. გიყურებდით ეხლა. ვა, რა მაგარია. კაი, მაშინ რა, მაშინ გითხარი რა ქვია? დაგარგია, გაგიმარჯოთ, პირდაპირ გაუმარჯოს. სახელი რა ქვია, სახელი? სახელი გვითხარი. დედი შენ, ბათუმში ხარ? ბათუმს გაუმარჯოს. მოკითხვა აჭარას, მოკითხვა ყველას. და ვიცი რომ მალე ბათუმის დინამოს ეშველება, დალაგდება ყველაფერი და ისევ იქნება მოწინავე გუნდებში, ესე იქნება, ხო? ხო ესეა, ხო? ესე ვიცი მე. აუცილებლად ყველაფერზე. ბატონო ედიშერ, ესე იგი იცით ყველაფერი, თქვენ მოიგეთ 10,000 ლარი. გილოცავთ კრისტალ-ბეთისგან წინა სახელმწიფო არაჩვეულებრივი საჩუქარი თქვენ. მოკითხვა ყველას, მოკითხვა. გააგრძელეთ ქეიფი, ხო ქეიფობთ? გაიღალეთ, არას ვერ ახლა დაიწყეთ მაშინ. გემზე? რა უე, რა სამარაო. მაგარია. რა მაგარია. ეხლა შენთვის ეგ ღელვა არაფერი არ არის ძმაო, მიდი. გილოცავ. ზღვის პირას დგავარ ეხლა. გილოცავ, მშვიდობიან აქ გემის ამბავს გისურვებ, მოგზაურობას თუ რასაც აკეთებ. დაბრუნებას, დაბრუნება, ყველაფერი კარგად და ზურგის კარი და ასე შემდეგ. აბა კარგად იყავი, მიულოცე ყველას, მიესალმე, მოკითხვა გადაეცი. ძალიან დიდი მადლობა, ბაბიც. გამიხარდა, მეზღვაურობა, მე მგონი პირველად მოიგო ჩვენთან. არ მახსენდება სხვათა არა, არც მე არ მახსენს. ძალიან მაგარი იყო. კაია, ედიშერ, ჯიგარი ხარ. კარგი და დადგა ნანატრი დრო, დაიწყო დოლურა მტრიალი და სულ რამდენიმე წამში უნდა გამოვავლინოთ ის იღბლიანი ადამიანი, რომელიც დღევანდელი გათამაშების სუპერპრიზის მფლობელი გახდება, Land Rover Defender-ი, რომელიც ჩვენ სტუდიას ამშვენებს სასწაული ავტომობილი ძალიან მაგარი და სულ რამდენიმე წამი დარჩა სწორედ ამის გასარკვევად. ვნახოთ ვინ იქნება ის იღბლიანი. მე კი აქვე შეგახსენებთ, რომ თუ თქვენ დღეს არ გაგიმართლავთ დღევანდელ გათამაშებაში, კიდევ გაქვთ შანსი, რომ გახდეთ ამ ბოლო სეზონის გამარჯვებული. ამისათვის უნდა დააგროვოთ ბილეთები. ბილეთები კი შემდეგნაირად გროვდება. ყოველ 5 ლარზე, სპორტზე დადებულ 5 ლარზე მიიღებთ ერთ ბილეთს, ხოლო ყოველ ჩარიცხულ 20 ლარზე მიიღებთ ერთ ბილეთს. ამიტომაც იაქტიურეთ, დააგროვეთ ბილეთები და გახდით გამარჯვებული. რა ხდება დიმა? არა, ცოტა ადრე ეხლავე ეგასო. ცოტათი დაატრიალე, მიდი, მე ნუ მასწავლი ჩემ დოლურასთან ურთიერთობას. არც გვიცდია. არც შავრეულად თქვენს ურთიერთობაში. აჰა. ამოდი. ეხლა სხვა გემზე მინდოდა რაღაც სიმღერა, მაგრამ ისეთი გამახსენდა რომ არ ვიმღერებ. ყოჩაღ, მივხვდი რაც გაგახსენდა. ხო იცი ყველაფერი არ მინდა ეგეთები. აქვე მინდა კიდევ შეგახსენოთ კრისტალ-ბეთის აქციის შესახებ მრავალ ახალ მანქანას, რომელიც ხუთ არაჩვეულებრივ ავტომობილს გაათამაშებს. ამ აქციის ფარგლებში თქვენ შეგიძლიათ მოიგოთ სამი Porsche Cayman-ი და ორი Porsche Boxster-ი. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ თითოეულ თქვენგანს და მალე ახალი მანქანით შეხვედროდით ახალ წელს. მე ახლა ველოდები, ოი, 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 ოი. ოი, ბევრი მსურველია, ბევრი მსურველია. შეყარე ყველანი უკან და შენი ჯადოსნური ხელით ამოიღე ის ერთადერთი და სანუკვარი. წადი, წადი, წადი. მიდი, კარგად ამოურიე, კარგად, კარგად, ყოჩ. მოუგვარებელი არაფერია ძმებო. შენ უნდა გამოავლინო ეხლა ის ადამიანი, ვინც Land Rover სიღრმეებში ჩავდიოდი. Defenders მოიგებს. რამხელა პასუხისმგებლობაა, დიმა. მოდი. თან ეს ფერი რაღაცა ამას აკვდება ხო ისი ამ მანქანას? ძალიან უხდება. მაშ ასე. იმედია ამ ადამიანს ძალიან გაუმართლებს, უფრო სწორედ ამას უკვე გაუმართლა და ეხლა მთავარია თვითონ დაადასტუროს ეს გამართლება. 5 9 1 6 4 1 აბა ჰე და აბა ჰო. ეხლა ასე ვისმენ ხო? აი პა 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 პა. იცი როგორ მიხარია ხო? მე მთელი გულით. როგორ არ უნდა გიხაროდეს ესეთი ამბავი? აბა და აბა დო რაბა და ბაბა. ხო, უფრო გამეხარდება თუ გვიპასუხ? არა, აი არ არსებობს ეხლა ეგეთი ამ გამარჯობათ, გამარჯობათ, როგორ ბრძანდებით? ალო. გამარჯობათ, გესმით ჩვენი გამარჯობა. რა დრეკა? თქვენთან. თქვენთან. კრისტალბეტის გათამაშება ბოლო სეზონი, დიმიტრი ობოლაძე და ბაბი კირკიტაძე გიკავშირდებით. მოგესალმებით. მოგესალმებით. ხო არ დაგაბნიეთ? რა თქვი? რა თქვა? მოგესალმებითო. როგორ თქვა? რა ქვია თქვენ? გიორგი. მირიანი? გიორგიო. გიორგი. გიორგი, როგორ ახარ გიორგი? კარგად, მადლობა. არა, ჩვენც კარგად. სად იმყოფებით? თბილისში ხართ, სხვა ქალაქში ხართ? თბილისში ვარ. სახლში ხართ, სტუმრად ხართ, ოჯახთან ხართ, ვის სად ხართ, როგორ ხართ? ბოლომდე კითხვისთვის რო გვესაუბრება გიორგი თუ არა? სახლში ხარ. სიმყუდროვე ხომ არ დაგირღვიოთ? ხო, რაღაცა ცოტა ტელევიზორთან რაღაცა ესა რაღაცა ცოტა ოდნავ ჩაბნელებული ოთახი, რაღაც ფიქრებში წასული გიორგი და უცებ ურეკავე რა რა მინდა კითხოთ, ოჯახის წევრები არიან? არა, ეხლა მარტო ვიმყოფ. მარტო ხართ? კარგია. მარტოობაში უფრო კარგია ესეთი ინფორმაციების გაგება, მე მგონი. ახალ წელს თოვლის ბაბუის და საჩუქრების გჯერა? როგორ არ ჯერა, რას ლაპარაკობ? მე მჯერა. რა თქმა უნდა. აჰა, მაგრამ რა კარგია. თოვლის ბებიის? თოვლის ბებია და ბაბუა გირეკა. თოვლის ბაბის. ბაბია, თოვლის ბაბია. თოვლის ბებია და ბაბუა გიკავშირდებათ კრისტალბეტის გათამაშებით მე თოვლის ვერ ვიქნები ეხლა, უფრო ნახშირისა ვარ, მაგრამ ნუ ეს თოვლისაა მაინც, ა? მოკლედ, აღარ დაგაყოვნებთ ბატონო გიორგი და უცებ გეტყვით, რომ თქვენ დღეიდან ხართ ახალი ავტომობილის Land Rover Defender-ის მფლობელი! გილაცავთ! ო, გიორგი, ვის დაურეკავ ეხა, ვის? გილოცა! ხო მოგიყვანეთ კარგ ხასიათზე. შოქში უნდა იყო, აბა რა უნდა იყო? კარგ ხასიათზე ხო მოვიყვანეთ გიორგი მაინც. გიორგი მოიხოდა. გიორგი, ვის დაურეკავ ეხა, ვის უნდა დაურეკო? არ ვიცი, ამოვიცუქე. ამოიცუქეთ გიორგი, თქვენ უკვე დღეიდან ხართ ახალი ავტომობილი Land Rover Defender-ი თქვენია. აი მე ბაბი მოაცილე საითაა? არ აი ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ, გიორგი. თქვენ. ამ წლის ბოლოს არ ვიცი ეხლა როგორი წელი იყო თქვენთვის, მაგრამ ის წელი კიდევ უკეთესი ყოფილიყოს, ამას გისურვებთ, იმიტომ რომ ამ წელს არ ვიცი ეხლა ბოლო შემდეგ კიდევ თუ არ გაგიმართლა შემდეგ გათამაშება, შეიძლება ვეღარ შევხვდეთ. მოკლედ გილოცავთ და რა ვიცი, ბედნიერ ახალ წელს გისურვებთ. გილოცავთ გიორგი. გაიხარეთ. მოკითხვა ყველას თქვენიანებს და წავედით ამით დაგემშვიდობებით. გემშვიდობებით, ბედნიერად. აი ესე, კარგი გათამაშება შედგა. წავედით ჩვენ და მომავალ პარასკევს ისევ შევხვდებით ერთმანეთს. აბა ხედვა. დროებით. ბოლო სეზონი კრისტალბეტზე. დააგროვე გათამაშების ბილეთები დეპოზიტით და სპორტში დადებული ფსონებით და მოიგე 10 ავტომობილიდან ერთ-ერთი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი.